სახელმწიფო ბეგრავს მოქალაქესთან მისი ნაშრომის ნაწილი მიაქვს ბიუჯეტში. სახელმწიფო მოქალაქეს ავალდებულებს სამხედრო სამსახურს. შეუძლია ომშიც კი გაიწვიოს, სადაც მას დასახი ჩრება და სიკვდილი ემუქრება. რის სანაცვლოდ აგისრია მოქალაქეს ეს ავალდებულებები? ბუნებრივია, სახელმწიფომ სამაგიეროდ რაიმე უნდა გაიღოს, იზრუნოს მოქალაქეზე. კერძოდ, მისცეს მას პატიოსანი შრომით თავის რჩენის, განათლების, მკურნალობისა და სოციალური დაცვის სხვა საშუალება. განათლებაც მოზარდებში წერაკითხვა ისწავლოს ბავშვებმა, ეს აუცილებელია იყოს უფასო და იგივე ჯანმრთელობის დაცვის სამინისტრო ფიქრობდეს იმას, რომ პენსიონერებია ის ბავშვებია თუ რამე მკურნალობა იყოს უფასოდ, თუ ეს სახელმწიფოს ნამდვილად აქვს ამის შესაძლებლობა. ძალიან კარგი იქნებოდა, იმიტომ რომ ხალხი დღეს ეკონომიურად ძალიან გაჭირებაში ვარ ჩავარდნილ. რო პენსიები აგვიანებს გადაცოლა. ორი თვითა და სამი თვითა არ მეუღიათ ხალხი დადის პენსიაზე და ესე იგი უარყოფენ მაგ ამბავს, რომ ესე იგი ძალიან ხელზუთულია თავის ამბავში. ესე იგი, როგორც უბრალო მოქალაქე, მე სამწუხაროდ არ ვიცი ზუსტად რაში მიდის აი ეს გადასახადები. რაც შეეხება აი გადასახადებს, რომელიც ჩემ ხელფასიდან იქვითება ყოველთვიურად მიდის, ზუსტად არ ვიცი. ვიცი დაახლოებით ესე, ну, ზოგადად რომ რაღაც სოციალურ პროგრამებზე უნდა დაიხარჯოს, პენსიებზე, მუშაობის შემწეობებზე. მაგრამ მე მაინც და მაინც სახელმწიფოს იმედით არა ვარ და ვიცი, რომ საქმე საქმეზე რომ მივა, ისევ საკუთარი თავის იმედზე უნდა ვიყო. სოციალური უფლებები ადამიანის ყოველდღიურ საზრუნავს წარმოადგენს. ადამიანი ყოველდღე ფიქრობს, რითი არჩინოს ოჯახი, როგორ მიიღოს განათლება ან როგორ მიეღებინოს იგი შვილებს, როგორ იმკურნალოს ამოწყობის შემთხვევაში ან როგორ უზრუნველყოს შვილის სიბერე. თუ სახელმწიფო დაეხმარება მოქალაქეს ამ პრობლემათა მოგვარებაში, მაშინ მოქალაქეც გაითავისებს სახელმწიფოს პრობლემებს და დაიცავს კანონს. თუ სახელმწიფო უზრუნველყოფს მოქალაქის ინტერესებს, მაშინ იგივე მოელის მის ინტერესებს მოქალაქის მხრიდან და ეჭქვეშ დადგება კანონის უზენაესობა. გამარჯობათ. საკმაოდ დიდი პაუზის შემდეგ კვლავ ეთერში სტუდია RS მორიგი გადაცემა, თუმცა ამ პაუზის განმავლობაში არაფერი არ შეცვლა ჩვენი გადაცემის თამაშის წესებში. ჩვენთან სტუმრად კვლავ არიან არასამთავრობო ორგანიზაციების და მედიის წარმომადგენლები, ასევე სხვა სხვა ინტერესთა ჯგუფის წარმომადგენლები. ჩვენ დღემდე საუბრის თემა სოციალური უფლებები, მოქალაქის სოციალური უფლებები, საერთოდ სოციალური დაცვის თემა, რას წარმოადგენს, როგორ გვესმის ჩვენ ბინო და ის უფლებები, რა დოზის მოჭაილი უსამაში სახელმწიფო. ის ადამიანები, რომლებიც განსაკუთრებული ყურადღების ცენტრში არიან დღეს, შემდეგ მე არიან ზურაბ ნოღაიძე მოქალაქის კავშირიდან, საქართველოს პროფესიული კავშირების გაერთიანების თავმჯდომარე ბატონი ირაკლი ტუღუში და გაზეთ რეზონანსის რედაქტორის მოადგილე ეკონომისტი ამირან ძოწენიძე. ჩვენ ძალიან დიდი ხანი ყველანი ერთად ცხოვრობდით ქვეყანაში და სოციალური თემა იყო დეკლარაციის დონეზე მაინც მთავარი თემა, ითხრებოდა რომ სოციალური საკითხი არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო კარგად გადაწყვეტილი საკითხი ამ ჩვენს დიდ სამშობლოში. ყველა სკვარები გვახსოვს სინამდვილეში ეს როგორ იყო და ყველაფერი რითი დამთავრდა. თუმცა აი ამ საკითხების ინტერპრეტაცია სხვადასხვანაირი არსებობს. ეს რომ მე მინდა დავიწყო ძალიან უბრალო შეკითხვა ჩვენი გაცემა, რას გულისხმობ ჩვენ თუ ლაპარაკობთ მოქალაქეების სოციალურ უფლებებზე. და უკვე შემდეგ ვილაპარაკოთ ვინ უნდა იყოს ის და რა დროს უნდა ჩაერიოს ამაში სახელმწიფო. აი მე არ შემიძლია ახლა ნაბდად თქვა იმის შესახებ, თუ რა არის უფრო მთავარი იმ უფლებებისგან, რომელიც უნდა ყოველწლად უნდა იყოს უზრუნველყოფილი მოქალაქესთვის. თავ მნიშვნელოვანია ყველა უფლება დაწყებული სიტყვის უფლებით და დამთავრებული უფლებით, რომ იმოძრაოს თავისუფლად და იმუშაოს თავისუფლად. ანუ თქვენ პრინციპში სოციალურ უფლებას და ადამიანის ზოგად უფლებებს შორის პრინციპულ რაღაც ზღვარს ვერ ხედავთ? მე სტრუქტურულად განსაკუთრებულ ზღვარს ვერ ხედავ. ბატონო ირაკლი, თქვენ თქვენ რაღაც განსაკუთრებული ხედვა გაგაჩნიათ? მე მიმაჩნია სოციალური უფლებები მაინც მე როგორც პროფესიული კავშირების წარმომადგენელი სოციალურ უფლებებს განვიხილავ, როგორც სოციალური შრომით უფლებებს, სოციალური დაცვა, სოციალური უზრუნველყოფა, ეს სხვადასხვა საკითხებია. სოციალური დაცვა, ეს არის მომუშავეთა გარკვეული სოციალური გარანტიების შექმნა. სოციალური უზრუნველყოფა სჭირდება იმ ხალხს, ვისაც არ აქვს შრომის უნარი. და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ კარგი იქნება თუ აი ამ საკითხს განვიხილავთ, აი ესეთი აი ორ მიმართულებას განვიხილავთ. ესე იგი პირველი, ესე იგი სოციალური დაცვა სჭირდება იმ ხალხს, ვისაც შეუძლია, ვის შრომის უნარიანია, მას სჭირდება გარკვეული გარანტიები, გარკვეული უფლებები და სოციალური უზრუნველყოფა სჭირდება იმ ხალხს, ვინც არ არის შრომის უნარიანი, ვინც საპენსიო ასაკისა, ვინც არის ინვალიდი და აქ უკვე სახელმწიფოს როლი, რა თქმა უნდა,
სუს სხვა დოზით არის და სხვა დონეზეა. გასაგებია, ისე იგი, თქვენ საპირისპირო ძალიან აკონკრეტებთ ამ საკითხს. თქვენ ძალიან კონკრეტულად გესმით ეს თემა. მე საკმაოდ კონკრეტულად მესმის. გასაგებია, დიდი მადლობა ბატონო იაკი, ბატონო ამირა, თქვენგანაც ხოთრა. მე მინდა ბატონზურებს დავეთანხმო და არ არსებობს ჩემი აზრით არანაირი სოციალური გარანტია, რომელსაც არ მოიცავდეს ზოგადად ადამიანის უფლებები. ამიტომ ცალკე მასე საუბარი მხოლოდ და მხოლოდ ნებს ადამიანს, ვიდრე მას უფრო პოზიტიურ სათავეს. რას გულისხმობთ ნებაში? თუნდაც იმას, რომ როცა საუბარი იმაზე, რომ ვიღაცა გიცავს, ანუ ეს ვიღაცა ყოველთვის არის სახელმწიფო, სახელმწიფო ამას აკეთებს იმითი, რომ ვიღაცებს ართმევს გადასახადის სახით, რაღაც შემოსავლებს და აძლევს იმათ, ვისაც თulis რომ უნდა დაიცვას და ამავე დროს თვითონაც სადღაცის კასპის მთაში თავისთვისაც რაღაცებს იტანს. კარგი, ფიქრობ მოგვეცემა ამ თემის განმარტების უფლება. რა ხდება დღეს საქართველოში? რა მდგომარეობაში ვართ ჩვენ? საით მივდივართ და რა არის მთავარი პრობლემა ახლოს? თქვენ ბატონო ზურაბ თქვით, რომ ამ დიდ პრობლემაში ვერ ხედავთ რა დაკონკრეტების აუცილებლობას და ბატონო ამენს დაგეთანხმოთ. თქვენ საუბრობთ რომ ყოფა ცხოვრება დაუბრუნდეთ, თქვენ მას თქვით რა ყოფით პრობლემებია. რა თქვენ საუბრობდით უფლებებზე და ამიტომ ესე თვითონ უფლებებში მე ვერ განვასხვავ, ესე იგი რას ნიშნავდა სოციალური და სხვა უფლებები, მაგრამ თუ კონკრეტულად თქვა დავკონკრეტდები და ვილაპარაკებ სოციალური დაცვის მექანიზმებზე, ეს მგონი უფრო კონკრეტული იქნება და ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. მიდგომა, მე მგონი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიდგომა არის ეს ეგრეთ წოდებული ტრიპარტიული სისტემა, ესე იგი ერთდროულად სახელმწიფო, ადამიანი, ასე ვთქვათ, როგორც დაქირავებული და დამქირავებელი, აი ამ სამი სტრუქტურის ერთდროულად ურთიერთმოქმედების შედეგად შეიქმნა ის მექანიზმები, რომ უზრუნველყოფილი იყოს ადამიანის სოციალური უფლებები ამ შემთხვევაში კონკრეტულად. ეს სამი წერტილია, სახელმწიფო, დამქირავებელი, დაქირავებული. სამი წერტილია. და დამქირავებელს და დაქირავებულს შორის რაღაც ზღვარი არსებობს, ძალიან კაფეო თქვენი აზრით? ახლა ზუსტად ასეთი კაფეო შეიძლება არ არსებობს, მაგრამ ცხადია დამქირავებელს ვიღაცა წარმოადგენს და ცხადია დაქირავებულს წარმოადგენს ეს დაქირავებული. მნიშვნელოვანი მომენტია ჩემი აზრით, რომ აქ განსაზღვრული იყოს არა მარტო სახელმწიფოს და ცალკე აღებული ადამიანის როლი, აი ვთქვათ, ან თამაშის წესი, არამედ დამქირავებელის დამქირავებელიც უნდა იყოს ჩართული თამაშის ამ თამაშის წესებში და აქ ძალიან მნიშვნელოვანი ესევე პროფკავშირების როლი, სახელმწიფოს როლი, თვითონ დაქირავებულის როლი და დამქირავებელის როლი. ეს არის ურთიერთ პასუხისმგებლობის მექანიზმი. ჩემმა კოლეგამ ძალიან სწორედ აღნიშნა, რომ ერთ-ერთი სერიოზული მექანიზმი, რომელიც მოაწესრიგებს საერთოდ საზოგადოებაში ურთიერთობას და ჩამოაყალიბებს სამოქალაქო საზოგადოებას, სწორედ აი ამ ტრიპარტიზმის სისტემის რეალურად დანერგვა საქართველოში. აი ეს რაც თქვენ ბრძანეთ, ესე იგი მეწარმეებსა, პროფკავშირებსა და სახელმწიფოს როგორც მედიატორის როლი, რომელიც მოაწესრიგებს. აქ აქამდე ეს არ თქმულა, ეს ცალსახად რომ მეწარმეები და პროფკავშირი ლაბარიკო დაქირავებს და დამქირავებლებზე. მე ხომ მეტრო პროფკავშირი დაქირავებული ეს ერთად იყო. კი ბატონო, მე დავაკონკრეტებ, დაქირავებულთა ინტერესებს წარმოადგენს პროფესიული კავშირები, იმიტომ რომ დაქირავებული რას ნიშნავს? ესე იგი ის შრომო ყველა შემთხვევაში პროფკავშირი წარმოადგენს. როგორც წესი წარმოადგენს პროფესიული კავშირები, შეიძლება საგაფიცო კომიტეტი წარმოადგენდეს, მაგრამ სხვა სტრუქტურა არ არსებობს სოფლიოს მასშტაბით, რომელიც თქვა წარმოადგენს ამ დაქირავებელს. სხვადასხვა საზოგადოებრივი ორგანიზაციები არსებობს, რა თქმა უნდა, მაგრამ აი დაქირავებულთა ინტერესების დამცველი შეიძლება იყოს ან პროფესიული კავშირი, ან საგაფიცო კომიტეტი კონკრეტულ იმაში შემთხვევაში. ამაზე ვილაპარაკებ ხო? მადლობა ბატონო იაკი, ბატონო ამირა, ძალიან მე მგონი ყოველ მთავარი პრობლემა დღეს ქვეყანაში, ალბათ საუბრობთ მაინც იმაზე, კეთილდღეობის გაზრდა, გაზრდის გაზრდას რა უშლის ყველაზე უფრო ხელს, ყველაზე უფრო ხელს მე მგონი უშლის ცუდი ან მაღალი გადასახადები და გაურკვეველი უფლებები, თვითონ ადამიანის გაურკვეველი უფლებები და არა ხარისხი დაცულობის, ან ამი დაცულობის ხარისხი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მაინდამაინც სასარგებლო არ უნდა იყოს ადამიანისთვის, როცა მასზე ვიღაცა ზრუნავს. და რაც შეეხება ამ დაყოფას, სახელმწიფო დაქირავებული დამქირავებლები, ეს რამდენად გასაგებია? სახელმწიფო კარგი იქნება თუ საერთოდ არ ჩაერევა ამ საქმეში, იმიტომ რომ დაქირავებულსა და დამქირავებელს შორის ყოველთვის უნდა არსებობდეს სამართლებრივი ურთიერთობა, სასამართლო, კონკრეტულად სასამართლო და არა ზოგადად სახელმწიფო თავისი, ვთქვათ, პოლიტიკური გადაწყვეტილებები. სასამართლო ხელშეკრულება. იგი აქ იყო ლაპარაკი გაკვრით, მაგრამ მინდა დავაკონკრეტო, ძირითადი სოციალური უფლება ჩემი აზრით არის ეს შრომის უფლება. ეს ჩვენ კონსტიტუციაში ჩაწერილია, მაგრამ გაგებულია ძალიან ნაწილობრივ, რომ შენ ისრომე, მე წავიღებ.
ეს ჩვენი საგადასახადო სისტემა დაახლოებით მონური ის არის სისტემა ფორმალური თუ რეალური ბიუროკრატიული აპარატი რეალური ბიუროკრატიული აპარატი და პარლამენტის მიერ შექმნილი ძველისა და ახალის მიერ შექმნილი საგადასახადო სისტემა რომელიც მოითხოვს შრომის შედეგის უდიდესი ნაწილის ჩამორთმევას მშრომელისადმი ესე იგი შენ იშრომე მე წავიღებ და მე გადავანაწილებ უკაცრავად მაგრამ მე აქ პირველ რიგში მინდა თქვენი კომენტარი თუთვით აი ამ დამოკიდებულებას როგორ უყურებთ რაც აქ ითქვა ამ საკითხს მიმართ საერთოდ დაკირავება დაკირავება არა მე საერთოდ არ მესმის ეს იმიტომ რომ ვინ არის ფირმა მიქირავა მე როგორ თუ მე ვიქირავე ფირმა ჩემი შრომა მივყიდე მას ეს არის დიდი მადლობა დიდი მადლობა რა თქმა უნდა მე ნაწილობრივ ბატონ რაკლის დავეთანხმები მაგრამ აიც მინდა ვთქვა რომ კეთილდღეობა მოქალაქეების უბრალოდ ყოველსა ჩვენთვის დაკავშირებული არის როცა ჰარმონიულად არის აი შერწმული სამი ფუნქცია ესე სახელმწიფო ბიზნესი მეფოდრობაში მაქვს კერძო ბიზნესი დიდი და პატარა მცირე და პროფკავშირები სახელმწიფო რაშოში სახელმწიფო აი სამი ფუნქცია იმიტომ რომ სახელმწიფო ეს არის განყენებული რაღაცა ორგანო იგი არის მოქალაქეების მიერ შექმნილი მოქალაქეებისათვის შექმნილი და მოქალაქეების უბრალოდ ყოველსა უფლება ეს არის სიცოცხლე მაგრამ უნდა დაიცვას გარდა ამისა სხვა დანაში რაც ჩვენ გქონდა ლაპარაკი დიდი მადლობა სახელმწიფო უნდა დაიცვას ჩვენი სიცოცხლე გასაგებია ყველაფერი. ვინმე სხვა არ აღსურნი. თქვენ ბრძანეთ სახელმწიფო რაშუაშია და მე მინდა კომენტარი გავაკეთო, რომ საქართველოს კონსტიტუციის 31-მე მუხლის თანახმად სახელმწიფო ზრუნავს სოციალურ-ეკონომიკური თანაბარი უფლებების მთელ ტერიტორიაზე. დიდი მადლობა, კონსტიტუციას ის კი წერია, მაგრამ ჩვენ გვკითხულობთ რატო წერია. სახელმწიფოს როლის გამორიცხვა მე მგონი არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, იმიტომ რომ სახელმწიფო და მისი უმაღლესი ორგანო, საკანონმდებლო ორგანო აყალიბებს სწორედ აი ამ თამაშის წესებს, ანუ სამართლებრივ ურთიერთობას თვითონ სახელმწიფო ორგანოებს შორის და საზოგადოებას შორის, მეწარმეებსა და დაქირავებულებს შორის და ასე შემდეგ და მისი როლი განუსაზღვრელად დიდია და ყველაზე მთავარი ნაკლი ალბათ დღევანდელი ჩვენი საზოგადოების და აი მექანიზმისა რაც ქმნის სიმდიდრეს ზუსტად ის არის რომ აი ეს წესები არის მოუმწიფებელი ძალიან და არ არის მასტიმულირებელი სამეწარმეო საქმიანობის და საზოგადოებაში სიმდიდრის შექმნისა და დაგროვების სანამ აი ეს საკითხი არ გადაწყდება რომ კანონები აძლევდეს მთლიანად საზოგადოებას შრომის და სიმდიდრის დაგროვების სტიმულს მანამდე ჩვენ ალბათ არაფერი არ გვეშველა დიდი მადლობა ძალიან მე მინდოდა ბატონი სოსოს მოსაზრებაზე გამომეთქვა კომენტარი მე მგონია რომ მანამ სანამ სახელმწიფო განსაზღვროს თამაშის წესებს არაფერი ამ ქვეყანაში არ გამოა თამაშის წესები უნდა განსაზღვროს მან ვინც თამაშობს ანუ საზოგადოება და უბრალოდ უნდა გააფორმოს პარლამენტმა და არა მოახვიოს პარლამენტმა რაღაცეები საზოგადოებას თავისუფლად დღეს მათი დაწესებული თამაშის წესები რაც არის ანუ საზოგადოების შეკვეთის გარეშე და დაწესებული წესები რაც არის ყველა ხედავთ მე მგონი აქ ცოტა გადანაცვლებას უნდა კონდეს ადგილი თამაშის წესებს უნდა ადგენდეს ამ შემთხვევაში ვინც თამაშობს ის და უნდა აფორმებდეს უბრალოდ მათი წარმომადგენლები და ის და არა პირიქით რომ იმათ რაღაც წესები დააწესოს და მე ვითამაშობი ამ წესებს გასაგებია ბატონო ზურაბ ნუ პირველი სახელმწიფოს როლი და თითქოს დღეს ესე იგი სახელმწიფო თავსახვებს საზოგადოებას იმ გადაწყვეტილებებს რომელსაც იღებს საზოგადოება სახელმწიფო ანუ მისი თქვა სახელმწიფო ორგანოები ამ შემთხვევაში ძირითადად პარლამენტზე არის თქვა ატომღაზ უარყოფითო საუბარი არის საზოგადოების მიერ არჩეული ორგანო ეს დაფიქსირდა 95 წელს და შესაბამისად აქ არის ასახული პარლამენტში არის ასახული საზოგადოებრივი შეკვეთა რომ თქვენი მოქმედათ აი მანდატის შესაბამისად რომელიც ჩვენ მოგეცით 95 წელს და ეს ყველაფერი სწორედ ამ მანდატის და საზოგადოების შეკვეთის საფუძველზე ხდება და არა თქვა რაღაცის თავსმოხვევის საფუძველზე. თუ თქვა ეს არ მოეწონება საზოგადოება 99 წელს მიიღებს სხვა გადაწყვეტილებას და შემდეგ სხვა საზოგადოებრივი დაკვეთა იმოქმედებს საზოგადოებაში. მეორე ნაწილი თითქოს სახელმწიფოს როლი განისაზღვრება მხოლოდ და მხოლოდ თამაშის წესების დადგენაში და შემდეგ რაღაც მხოლოდ და მხოლოდ ასე უფრო კონკრეტულად რომ თქვა მეწარმემ და პროფკავშირებმა უნდა გაარკვიონ ურთიერთობები. ესეც არ არის უნებლიე, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ყველა ადამიანს და ბატონმა ირაკლიმ აღნიშნა ამის შესახებ, არ აქვს ერთნაირად ერთნაირი უნარი შრომის. არის ინვალიდები, არის პენსიონერები და არის ბოლოს და ბოლოს ბავშვები და სხვა კატეგორია ადამიანების, რომლებსაც არ შეუძლიათ თავისი შრომით თქვათ საერთო საბადებლის მოპოვება და ამიტომ აქ სახელმწიფოს როლი ძალიან მნიშვნელოვანია. მით უმეტეს მნიშვნელოვანია სახელმწიფოს როლი დარწმუნებული ვარ ისეთი ტიპის საზოგადოებაში, როგორც საქართველოს საზოგადოება, სოლიდარული ტიპის საზოგადოებაში, როგორც არის საქართველოს საზოგადოება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია და მესამე
აუცილებლად უნდა შევეხო ამ საკითხს, გადასახადებზე იყო აქ საუბარი, თითქოს პარლამენტის მიერ მიღებული კანონებით, ესე იგი ძალიან კაბალური საგადასახადო სისტემა შემოღებული. მინდა გითხრათ, რომ საქართველოს საგადასახადო სისტემა სპეციალური გამოკვლევა ჩავატარეთ ჩვენ, პირადად მე ჩავატარე ეს გამოკვლევა და ჯობია ყველა ჩვენს მეზობლის საგადასახადო სისტემას. როგორც ჩვენ ჯობნი არ დაიდება. ხო, ეს ერთი. ჯობნით კარგი. და ჯობს ეს საგადასახადო სისტემა ასევე წამყვან ევროპულ და სხვა ქვეყნებზე. თუ რამოდენიმე გამონაკლისია მხოლოდ და მხოლოდ სოფლიოში, სადაც იქნება საქართველოზე უფრო ნაკლები განსაკუთრებით სოციალური გადარაცხვა. გადასახადები. გადასახადების სიდაბლეს გულისხმობ. პრობლემა მთავარი საქართველოში დღეს არის პრაქტიკა, რეალური სამეწარმეო და საგადასახადო პრაქტიკა, რომელიც ცხადი არის ამაზრზე. ამას სხვა ნაირად ვერ შეაფასებ, ის როგორც დამალვის თვალსაზრისით, ისე როგორც კორუფციის თვალსაზრისით, ის აქ სახელმწიფოს და მეწარმეების როლი სამწუხაროდ ჯერჯერობით ორივეს თქვა. თქვენ თვლით რომ იმდანაც რომ კორუფცია არსებობს და რეალურად ის თამაშთესები სხვა სახეს იღებს, ერთნაირია პასუხისმგებლობა სახელმწიფო ბიუროკრატიისა და იმ ხალხისა, რომელიც ამ თამაშთესებით მოქმედებს თუ არა. არა, ცხადი ამას არ თვლი, ცხადი ამ უპირველეს ყოვლისა აქ მთავარი როლი და მთავარი პასუხისმგებლობა ეკისრება სახელმწიფოს, რომელმაც უნდა უზრუნველყოს მიღებული გადაწყვეტილების კონკრეტული რეალიზაცია. დიდი მადლობა ბატონო ზურა. ბატონო ეკლე, ძალიან ხოთ ასეთივე გრძელი კომენტარი არ გააკეთოთ, ეს მე გამონაკლისს დავუშვა. მე ვეცდები ამის ძალიან მოკლედ ჩამოყალიბებას. აი აქ რაც ითქვა, ფაქტურად მოკლედ ითქვა ის, რომ ზოგიერთ შემთხვევაში კი პარლამენტარებს და სახელმწიფო მოხელეებს ავიწყდებათ, რომ ისინი არიან ხალხისთვის. აი ამაზე ლაპარაკი. დამკვეთი არის მოსახლეობა, დამკვეთი არის ელექტორატი, ხალხი და შემსრულებელი პარლამენტი, იგივე მთავრობა. აი აქ უნდა მოხდეს აი ეს მუდმივი კავშირი და მუდმივი კონტაქტი იყოს. ესე იგი, როდესაც სოციალურ გარანტიებზეა ლაპარაკი მოსახლეობის, ალბათ ჩვენ პირველ რიგში საარსებო მინიმუმი უნდა წარმოვიდგინოთ. და ეს დღეისათვის სამწუხაროდ არის ჩვენი ესე ვთქვათ მხოლოდ პოლიტიკური სამიზნე ორიენტირი, საიდანაც მივდივართ, ეს ძალიან კარგად განისაზღვრა პარლამენტის შესაბამისად მიერ მიღებულ შესაბამის კანონში. და როდესაც იმ სამხრივ ურთიერთობებზეა საუბარი, უნდა ვთქვათ, რომ ყველა დასავლეთ ევროპულ ქვეყანაში, რომლის მოდელისკენაც მივდივართ ჩვენ დღეისათვის, ესე იგი სამივე რგოლი მონაწილეობს იმ დოზით ამ ხელშეკრულებაში, ლაპარაკი სახელმწიფოზე, დაქირავებულზე და დამქირავებელზე, იმ დოზით რაც იძლიერითაც. და კითხვა დაისვა, ესე იგი, ეს შეიძლება ეს ზღვარი გავატაროთ დაქირავებული, დამქირავებელი, კლასობრივი ზღვარი. რა თქმა უნდა, კლასობრივი ზღვარი არ არის, მაგრამ რეალური ზღვარი. რა თქმა უნდა, აქ ლაპარაკია პიროვნებებზე, მაგრამ როგორც ასეთი ინტერესების წარმომადგენელი ამ პიროვნებების, სულ სხვადასხვა იდეის მატარებელი ხალხია. აი ამის თქმა მინდა და როდესაც ლაპარაკია აქ პარლამენტზე ხალხის არჩეულ ხალხზე და ლაპარაკი არის მთავრობაზე, აქაც კეთხი ზღვარი უნდა გავატაროთ ალბათ, იმიტომ რომ დღეისათვის რეალური სიტუაცია სულ სხვანაირი არის. ის საკანონმდებლო საფუძველი, რაც ამისთვის არის საჭირო, ფაქტურად დღეს იქნება ლაპარაკი იგივე საარსებო მინიმუმის განსაზღვრაზე, საკანონმდებლო დონეზე, ასე ვთქვათ. ლაპარაკი არის იგივე კოლექტიური ხელშეკრულების შესახებ კანონზე, სადაც ნათქვამია პირდაპირ, რომ აი ამ სამ რგოლმა უნდა დადოს რაღაც გენერალური ხელშეკრულება, სადაც პირდაპირ იქნება განსაზღვრული მათი უფლებები. მათი ჩვენ სწორედ ამაზე უკამათობთ, სახელმწიფო უნდა ჩაერიოს ამაში თუ არ უნდა ჩაერიოს, უნდა გასასწორო. რა თქმა უნდა ჩაერიოს, ოღონდ იმ დოზით, რა დოზითაც მას შეუძლია ეს დღევანდელ კონკრეტულ სიტუაციაში. აჰა, ეხლა აქ საუბარი მიდის რა როლი უნდა ქონდეს სახელმწიფოს ამ შემთხვევაში და თქვა სახელმწიფოსა და საზოგადოებას შორის მიჯნა სადგადის. ახლა პრობლემა არის, ცივილიზაცია მივიდა იმ დონემდე, რომ მოქალაქის ინიციატივა არის მამოძრავებელი პროგრესისაც და ნებავთ იგივე სახელმწიფოსაც მოქალაქეთა ინიციატივა ქმნის, ხომ სხვა ვერაფერი ვერ შექმნის და სახელმწიფო კი ერევა იმ დოზით მხოლოდ და მხოლოდ, რომ ერთი ადამიანის მიერ მეორის დაჭაგვრა არ მოხდეს. გუშინდელი დაქირავებული დღეს თვითონ დამქირავებელია ან კერძო მეწარმეა, ხვალ თვითონ დაიქირავებს. აქ არ შეიძლება მიჟნის აქ დაწესებაზე არ შეიძლება ლაპარაკი. გარდა ამისა, ეს ინფანტილიზმია კლასიკური, როცა ვთქვათ იგივე მოსახლეობა ბევრს მოითხოვს, აი მაგალითად მასწავლებლის ატესტაციის მაგალითზე ვიტყვი ამას. მასწავლებლები თვლიან განათლების სამინისტროს უფლებამოსილად, რომ მათ ჩაუტაროს მან ატესტაცია, ხოლო განათლების სამინისტრო თავს უფლებამოსილად თვლის, რომ ჩაუტაროს ატესტაცია მასწავლებლებს. მადლობთ. კი ბატონო. პრობლემა რაშია? ხო, მოგეცემოთ. მე მინდა როგორც მეწარმე შევეხო აი ბატონი ზურაბის გამონათქვამს, რომ თუმცა ჩატარდა გამოკვლევები და აღმოჩნდა, რომ ჩვენთან, ჩვენ რესპუბლიკაში, ჩვენს ქვეყანაში, ესე იგი სხვა ქვეყნებთან შედარებით ძალიან შეღავათიანი, თუ შეიძლება ასე ითქვას, არის საგადასახადო სისტემა. მაშინ მე მინდა ბატონო ზურაბ მიპასუხოთ ასეთ კითხვაზე. 1997 წელში 1.3 მილიონიდან
სამასორმოცდაათი დაგვრჩა წარმოებას და 950 გადავიხადეთ, ყველა გადასახადი ერთად აღებული. თუ გამოვიკვლიეთ და უშედა ყველგან თუ ჩვენთან შედარებით ყველგან უფრო მაღალია, ვინემ ჩვენთან, აბა მითხარით 1,300,000-დან რა პროცენტი არის 950 და რა პროცენტია 350. მადლობთ, მადლობთ. ბაზრო მომზურავ, ხوار გასცემთ მოკლე პასუხს, რა იგულისხმება აი ეს შედარება. ხოლო კონკრეტულად მიჭირს საუბარი ახლა იმის შესახებ, ეს თეთრი გადასახადებია, ბაზრო ბიჭიკო, თუ შავით? კიდე ერთხელ მინდა გავიმეორო, მე მგონი კაფე ვთქვიან, კიდე ერთხელ მაინც მინდა გავიმეორო რეალურ პრობლემას დღეს საქართველოში მეწარმეებისთვის და საერთოდ ინვესტიციების ზრდისთვის წარმოადგენს რეალური პრაქტიკა და არა ფორმალური გადასახადები. ფორმალური გადასახადები საერთოდ ნორმალურია. გასაგებია ხარ. სანამ დაუბრუნდებით რეალურ სიტუაციას, მე უბრალოდ გავამახვილებ ორ საკითხზე ყურადღებას. აქ ითქვა ესეთ მონსტრება გამეთქვა, ესე იგი ცალსახად სახელმწიფო უნდა ჩაერიოს ამ ურთიერთობებში და დაარეგულიროს ეს და მეორე ძალიან ჩემთვის კითხვის ნიშნის ქვეშ მდგომი კითხვა, რომ პროფკავშირი არის სტრუქტურა, რომელიც ცალსახად წარმოადგენს დაქირავებულებს ინტერესებს. მე პირადად ჩემს ძალიან სამოყვარულო ცნობით ვიცი, რომ ძალიან ხშირად კოლიზიები იყო თვითონ პროფკავშირებულსა და დაქირავებულებს შორის. ესე იქნება ცხადია. ანუ ძალიან ხშირად შემდეგ პროფკავშირები ხდებოდნენ, რაც ისტორიას ეს ახსოვს, დაქირავებულთა ინტერესების შელახვის ინსტიტუტი. ხო, ბატონ რამე, გთხოვთ კომენტარზე, მე რა აი პროფკავშირებზე ეს ნეგატიური გამოხატვის შემდეგ ბატონი რაკმის მიეცემა. მე კიდევ ერთხელ მინდა თქვა, როცა საუბარი იმაზე, რომ სახელმწიფო უნდა მოუაროს ბავშვებს, სახელმწიფო უნდა მოუაროს ინვალიდებს, შენ მაგათეთ, მაგრამ ოჯახი რისთვის არსებობს ესეთი ინსტიტუტი, რომელმაც ათეულობით საუკუნეებს გაუძლო, რა ისთვის არსებობს ეს ინსტიტუტი? თუ ბავშვებს უნდა მოუაროს სახელმწიფომ და არა მშობლებმა, თუ მოხუცებს უნდა მოუაროს შვილებმა და არა სახელმწიფომ და უშტეს, რისთვის არსებობს მაშინ ოჯახეთ? ცოტა ესეთი რამ არის ჯერეთი და მეორე, მეორეც სახელმწიფო თვითონვე მოსავლელი ხდება ამ დროს, როცა ასეთ საქმეებს აკეთებს. ანუ ის ფულს იღებს და ძალიან ბევრ ფულს იმაში, რომ ვიღაცას მოუაროს და მე თვითონ მოვლის საკუთარ შვილებსაც, თუ ამის საშუალება მექნება და საკუთარ დასვათ უფრო კონკრეტული კითხვა, ბატონო. მშობლები დაისწრება კონკრეტულად. აი ესე გონია მე უნდა შევხედოთ ამ საკითხს უფრო და ახლა შეეხება პროფკავშირების როლს. მე მაინც მგონია, რომ პროფკავშირები ყოველთვის, რასაც მე ვიცნობ ამ მოძრაობას, ასრულებდნენ უფრო პოლიტიკური დაწოლის ფუნქციას, ვიდრე რეალურად ისინი ვინმეს რამე შეხმარებდნენ. 8-საათიანი სამუშაო საათი, ეს მენეჯმენტის კარგმა მენეჯმენტმა მოიტანა, იმიტომ რომ ყველამ დაამტკიცა, რომ 8 საათს უფრო კარგად მუშაობს ადამიანი და ასწრებს აღდგენას ძალების, ვიდრე იმუშავებს 12 საათს რომ იმუშავებს, მე 2 დღე აღდგენას უნდება. 8 საათს რომ იმუშავებს, მე 2 დღეს უკვე მზად არის, კვლავ იგივე ძალით იმუშავებს. ეს არის ძალიან მარტივი რამ, ამას მივიდა აქამდე საზოგადოება და მარქსის გარეშეც მივიდოდა და 7 საათიანზეც მივიდა და სხვათა შორის იტალიაში 6 საათიანი სამუშაო დღეებიც კი არის საფუძველი. მაგალითად, ბატონო, დაამთავროთ ისე რაღაცა. ერთი რამ და აი კიდე, ნუ ბოლო რაც მე მინდოდა მეთქვა, არანაირი ზღვარი არ არსებობს დაქირავებულსა და დამქირავებელს შორის. როცა მე მუშაობ რედაქციაში, მე ვარ დაქირავებული, მაგრამ როცა ჩემთან მოდის და უშოთ ან აიეტის ოპერატორი ან ვიღაცა და მე მას ფულს უხდი და ის რაღაცას მიკეთებს, მე ან შემოყავს ის კაბელი, ის ამ დროს არის ჩემი დაქირავებული, ამიტომ ჩემს მიერ დაქირავებული, ამიტომ ესეთი რამ ზღვის გავლება, რა ეს არის დამქირავებელი, ეს არის დაქირავებელი, მე ერთი და იგივე დროს. დიდი მადლობა, ეს უკვე ის პრობლემაა. ისე სანამ დარბას მივცემდი, მინდა რომ თქვენ მოგეცათ კომენტარის საშუალება. რა თქმა უნდა, ესე იგი მე ერთი რამ მინდა გითხრათ, რომ დამქირავებელი და დაქირავებული, ეს არის რეალობა, ეს არის სოციალური ფენები, უნდა გავითვალისწინოთ. არ უკაცრავთ, როგორ უნდა გავითვალისწინოთ? არის ესეთი ფენები, დამქირავებული და დამქირავებელი. ეს არის რეალობა. აი თქვენ მაგალითი მოიყვანეთ, რომ აი თქვენ შეგიძლიათ გამოხვიდეთ ერთ სიტუაციაში, ერთ ფუნქციაში, მეორეში მეორე ფუნქციით, ხო? მე ეჭვი არ მეპარება, რომ აი ერთ სიტუაციაში თქვენი ფსიქოლოგია ცოტა სხვანაირია და მეორეში ცოტა სხვანაირი იქნება. მე მინდა მაინც იმ სახელმწიფოს როლს მიუბრუნდე, ბატონო ამირანმა თქვა, რომ სახელმწიფოს როლი არ უნდა იყოს და უნდა იყოს მხოლოდ ოჯახი. ამიტომ მე მაქვს კონკრეტული კითხვა, აი რა არ უნდა გააკეთოს სახელმწიფო? მაგალითად, არ ამოიღოს გადასახადები და არ დანიშნოს პენსიები, არ ამოიღოს გადასახადები და არ დანიშნოს შემწეობები, არ დანიშნოს ისა, არ ამოიღოს გადასახადები და არ დანიშნოს თქვა რაღაც სხვა სოციალური გარანტიები, თქვა იგივე რაღაც ნაწილი იმ უფასო სამედიცინო მომსახურებისა, რომელიც დღეს კანონით აღიარებულია საქართველოში. აი ამიტომ მოკლე პასუხი და რა დაუბრუნდეთ დარბაზს. რა არ გავაკეთოთ? საკუთარ თავზე გეტყვით, სხვა ვერასდროს მე სახელმწიფო ვერ გადამიხდის იმდენ პენსიას, რამდესაც მე და რედაქცია ჩემი ხელფასის ფონდიდან უხდის სახელმწიფოს. ეს არის გეტყვით ციფრებში 270 ლარი ყოველ თვე.
არავინ არასდროს მიამდენ, თანხას არ გადამიხდის. დიდი მადლობა ბატონო მირე, მე მგონი არ გადაგიხდით. სოციალური რა თქმა უნდა, რა თქმა თქვენ არ გადაგიხდით, მაგრამ ეს ძალიან მაგრამ რომელ სახელმწიფოზე ლაპარაკით, თუ ჩვენ მანდამაის ბრუნდებით უკან, ასე ყოლა ეს სახელმწიფო არავის დაჭირდება. ოცა ის აწესებდა თამაშის წესებს და ჩვენ ყველანი ვემორჩილებოდით ამას. მაგრამ ლაპარაკია რაზე? ჰარმონიული შერწყმა, ესე იგი, სახელმწიფოსი, ბიზნესის და ნუ პროკავშირები ვახსენეთ და ვთქვი რატომ, ხომ? ესე იგი, აქ ლაპარაკი იმაზე, ბიზნესმენი კი არ უხდის და კი არ ართმევს სახელმწიფო მას ფულს. ბიზნესმენი იხდის იმ ნედლეულის, იმ რაღაცა რაც სახელმწიფო საკუთრებაშია, თქვა და ძირითადი რასაც ის იყენებს, ამის საპასუხოს იხდის და რასა არ ეწამეთ. რასაკურელია ის საგასახადო რასაც დააწესებს თქვა კანონი, ის რაც უნდა გადავიდეს თქვა სოციალური დაცვა სხვადასხვა, ამიტომ მე ვერათარ შემთხვევაში ვერ მივანდებ ვერც ბიზნესმენს, ვერც დღევანდელ კაპიტალისტს თქვა რომელიც წარმოჩენდება ხვალდაზე ხალხის თელი მოსახლეობის სოციალურ დაცვას. მაგრამ ბიუროკრატს მიანდო, ჩვენ გასაგებია თქვენი არჩევანი, მაგრამ ეხლა დაუგაგრუნდება. მე პირდაპირ გავცემდი პასუხს ახლა თუ შეკითხვაზე, უნდა მოიღოს გადასახადები სახელმწიფომ თუ გადაუხადოს პენსია. ვიტყოდი არა, არ უნდა მოიღოს. თუ არა, უნდა მოიღოს და არ უნდა მოიღოს. თუ არა მოიღო, ვერ გადავა. არ უნდა მოიღო. და არც უნდა გადაუხადოს. მე მგონი სახელმწიფოს როლი ამ შემთხვევაში დააწოს წესები, რომ საზოგადოებამ თუ შეიმუშაოს ის მეთოდები, როდი გადაიქ თავის ხელფასში თუ გურნულობს თავის პენსია როგორ მიიღოს. თუ შეიძლება კერძო საპენსიო ფონდები ჩამოყალიბება სახელმწიფოს მიერ და მე ვიზახი აქ ამ შემთხვევაში სახელმწიფოს როლი მხოლოდ ერთია, მან დააწესოს შეასრულოს ღამის დარაჯის ფუნქცია. და ისეთ ვთქვათ მავნე ორგანიზაციები და ხშირად დანაშაულ ორგანიზაციებს, როგორც პროკავშირები, სხვა ესეთი ორგანიზაციები, ყოველთვის ხელშეუშლება საზოგადოების განვითარებას და სახელმწიფოს მისია, ვთქვათ, ან ფუნქცია ამ შემთხვევაში დააწესოს თამაშის წესები და ვთქვათ იგივე სასამართლო ორგანოების შეხედვით დაიცვას ეს წესები. დანარჩენი ჰარმონია, რომელიც აქ იყო ლაბორატორი, თავისთავად მოხდება დამქირავებელი და დაქირავებული სამართლებრივი წესებით გაარკვევენ თავის ურთიერთობას და თვითონ მოაწყობენ თავის ცხოვრებას. დიდი მადლობა ბატონო. შეიძლება ბატონო კი გადავიბრუნოთ ციკლში, იმიტომ რომ აქ ალბათ სახელმწიფოს ძირგამომხრელი უკაცრავად, თორე დისკვალიფიკაციას ვერ გაძლევთ, რა შეიძლება. აქ ალბათ საბოლოოდ ალბათ მივდივართ სოციალური დაზღვევის მექანიზმის ჩამოყალიბებამდე, მაინც რადგანაც იგივე კერძო საპენსიო ფონდი არ შეიძლება არსებობდეს, თუ არ იქნება რაღაც მყარი გარანტია ყველასათვის, რომ იმ მინიმალურ რაღაც სოციალურ პენსიას ადამიანი მიიღებს. აი ამ შემთხვევაში სახელმწიფოს მონაწილეობა აუცილებელი არის, რომ ის მინიმალური გარანტია კონდეს მოსახლეობას. ამის შემდეგ უკვე შეიძლება ლაპარაკი იმაზე, რომ ადამიანს, რომელსაც უფრო მეტი შემოსავალი აქვს, თვითონ დააწესოს ის თამაშის წესები, თვითონ გადაიხადოს სადღაც კერძო საპენსიო ფონდში რაღაც და რომ შემდეგ თავისი სიბერე უზრუნველყოფილი იქნას. აი ამის განსაზღვრა სოციალური ასაგებია, ჯერ რომ დაგვეხმარონ, რომ მერე ჩვენს დაგვეხმაროთ თქვენს. ბატონო მაჟა, ოღონდ ძალიან სწრაფად თქვენ. სახელმწიფოს როლი ეკონომიკაში და მატერიალურ დოლარის გადანაწილებაში ეს ერთ-ერთი ცენტრალური თემა, რომელიც მიჯნავს მერე პოლიტიკურ სპექტს, მემარცხენეები, მემარჯვენეები. საზოგადოება იმის დამიხედვით რა სიტუაციაში იმყოფება, ის არეგულირებს რომელ მიმართულებას უჭერს ხალხს. თუ ჯერ პირველად რაღაცა მწარმოებელთა ინტერესები, ნაკლები გადასახადები თუ ამ პოლიტიკას ადგას, თავისთავად დგება დრო, როდესაც სახელმწიფო იძულებული გახდება იმისთვის, რომ პროგრესი არ შეწყდეს, უფრო მეტი როლი შეასრულოს ამ გადანაწილების საქმეში. თუ ამაში გადაამლაშებს, მე უნდა დაამუხრუჭოს და ან იმამ ჩვენ რომელ ეტაპზე ვართ? ეხლა ისეთ ეხლა თავარია რომ დოვლათი შეიქმნას და ყველა პირობა უნდა შეიქმნას. სახელმწიფოს რამდენი ფუნქცია მისი? ბევრი თუ ცოტა? ცოტა. მადლობ. ეხლა ბევრია. მე მგონი დღეს პროფკავშირებზე ლაპარაკი ისეთივე აქტუალურია, როგორც თქვა შუა საუკუნეებრივ გილდიებზე, ან ამქრებზე, ან რაინდულ, ან რელიგიურ ორდენებზე, იმიტომ თქვათ ამერიკაში თუ 16%-ია პროფკავშირის წევრი, მე მაინტერესებს ბატონ ესეგი პროფკავშირებს წარმოადგენს ირაკლი ტუღუს კითხო, რამდენია დღეს საქართველოში პროფკავშირებს წევრი? მე არ გულისხმობ იქ რაღაც როირიცხება და რაღაც რეალურად რამდენი არის წევრი და იმის გათვალისწინებთ, რომ პროფკავშირი კოლექტიური ხელშეკრულება ესეთ რაღაც საქართველოში როგორც ინსტიტუტი არ მოქმედებს, რამდენად რეალისტურია ვილაპარაკოთ რაღაც სამხრივი კომისიების მოდელზე, რომელიც პრინციპში დასავლეთშიც დღეს პრაქტიკულად აღარ გამოიყენება. დიდი მადლობა პასუხი ბატონო, გაქცეთ მოგვიერებით, მაგრამ დარბაზსა კიდე ერთი წუთი და ამიტომ ვისაც ძალიან ცუდად იქნა გაგებული ურთიერთობა დამქირავებელსა და დაქირავებულს შორის. ან ვიხეთ როგორ უნდა იქნას. ჯერჯერობით რომელი საწარმოშია, ეს კერძო საწარმოა თუ სახელმწიფო სახაზინო საწარმოა, ამას აქვს მნიშვნელობა. რადგანაც დაქირავებული საერთოდ უნდა იყოს თუ რა სახაზინო საწარმოები, აი ესეც კი შედის. სახაზინო საწარმოც უნდა იყოს და კერძო საწარმოებიც უნდა იყოს, რა თქმა უნდა. ორივე საწარმო უნდა იყოს, მაგრამ აი ურთიერთობას მე ხა სახაზინო საწარმოზე ვილაპარაკ
ლაპარაკებ, რომ დაქირავებას და დამქირავებას შორის ურთიერთობა უნდა დარეგულირდეს, ალბათ ქვეყანაში მომხმედი კანონმდებლობით, თუ რამე გაურკვევლობა იქნება და რაც შეეხება სახელმწიფოს, უნდა ჩაერიოს ის, რომ აი საგადასახადო სისტემა მოაგვაროს ისე, რომ რეკეტიორის როლში არ გამოვიდეს. დიდი მადლობა. ზუსტად აი ეს კითხვა მინდოდა დამესვა მე, რომ სახელმწიფო, რომელსაც არც უნარი აქვს, არც საშუალება აქვს, არც ნიჭი აქვს და არც სურვილი, რომ შეასრულოს თავისი ვალდებულებები, აი კითხვა მინდოდა დამესვას. და აი ესეთი სახელმწიფო რისი ღირსია და საერთოდ აი ესე თქვენ უკეთესი ხელისუფლების იმედით ხართ? ეს ბევრი კითხვა, მაგრამ აუცილებლად უნდა გავცე პასუხი ერთ-ერთ მათგანს. აი იყო საუბარი, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს შესახებ და მე მაინც იმედი მაქვს, რომ საუბარი იყო ცირთად ხელისუფლებაზე და სახელმწიფოზე, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ საქართველოს მოქალაქეთა კავშირი აუცილებლად დაამყარებთ ამ ქვეყანაში წესრიგს და ანარქიას და უწესრიგობას აქ არ დაუშვებთ, ესე იგი იმდა გვარს, რაზეც აქ იყო საუბარი. ახლა კონკრეტულად როგორ რა ბედი უნდა ეწიოს, ასე ვთქვათ, ამ ხელისუფლებას, რომელიც თითქოს ვერ ართმევს თავის ვალდებულებებს. მე დარწმუნებული ვარ, რომ დღევანდელი ხელისუფლება საკმაოდ კარგად ართმევს თავის ვალდებულებებს, მათ შორის სოციალურ ვალდებულებებს საზოგადოების წინაშე და კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, ესე განსაკუთრებული ხაზგასმით, რომ ჩვენი პასუხისმგებლობის ხარისხი განისაზღვრება არჩევნებს. და მოვა 1999 წელი და ყველა ვნახავთ ამარჩევნების შედეგებს, აი მხოლოდ და მხოლოდ, იმიტომ რომ სხვანაირად, სხვა მექანიზმი იმისა, რომ როგორი უნდა შესრულდეს საზოგადოების შეკვეთა ხელისუფლების მიერ, არ არსებობს. ამის მექანიზმი არის მხოლოდ და მხოლოდ არჩევნები და ნახავთ თქვენ ამის შედეგებს. იმავე ეს რაც მოხარასავე ჟღერს, აი მოვა შემდეგი არჩევნები. დიდი მადლობა. ბატონო ირაკლი, გთხოვთ. ორი კავშირები რა არის? ცით, ეს არის აი ჩვენ შევქმენით საძმო და ჩვენ გვინდა ჩვენ თვითონ საკუთარი ინტერესები გვახსოვს ძალიან კარგად. არა, საძმო იმ გაგებით კი არა. ჩვენ შევქმენით საძმო და ჩვენ გვინდა ჩვენი ინტერესები დავიცვათ. არამთავრობამ რომ დაგვიცვას, არა ვიღაცამ, არამედ ჩვენ ერთიანი ძალისხმევით, ერთიანი მოქმედებით. აი ეს არის რეალურად პროფესიული კავშირები. და ეს პროფესიული კავშირები ყველგან მთელ მსოფლიოს მასშტაბში მასშტაბებით ორგანიზმის დეგრადაციას პირიქით. შუეთანაც საქართველოსში ალბათ მოძლიერდება პროფესიული კავშირები, იქ შეასრულებს იმ ფუნქციას, რასაც უნდა ასრულებდეს. განსაკუთრებით აი იმის შემდეგ, რაც მიღებული იქნა კანონი კოლექტიური ხელშეკრულებებისა და მოლაპარაკებების შესახებ და ეხლა იდება ხელშეკრულებები, სატარიფო ხელშეკრულებები, მუშაობთ ეხლა გენერალურ ხელშეკრულებებში და ალბათ პროფესიული კავშირები უფრო აქტიურად ჩაერევა საერთოდ საქართველოსში სოციალური პრობლემების მოწესრიგების საკითხში. ეხლა სამწუხაროდ ეს ზოგიერთებს არ შეამოვნებს, შეიძლება არც უნდა ჩვენი ჩარევა, მაგრამ ეს თქვენ გესმით, რას ნიშნავს პროფესიული კავშირების ჩართვა ამ პროცესებში? ეს არის გამჭვირვალეობა, ეს არის ის, რომ ბევრ მოქალაქეს ეწოდინება სად რა როგორ არის და ეს ზოგიერთ შეიძლება არ აწყოს, მაგრამ დიდი მადლობა ბატონო ირაკლი, ესე იგი ჩვენ მეორე მუქარა მივიღეთ, ერთი მუქარა იყო აი მოვა არჩენები, ახლა მეორე მუქარა იქნება პროფკავშირები ჩაერევიან ჩვენ საქმეში. დიდი მადლობა. მუქარაკი არა, შეპირება იყო. მე საოცრებად მუქარით უნდა დავიწყოთ. მე სამწუხაროდ როცა საუბრობდი სახელმწიფოზე, მხედველობაში სწორედ განვითარებული ქვეყნები მქონდა და ამიტომ როგორც ჩანს მაინდამაინც ფლად კაცრი არ ვიყავი, თორემ ჩვენ სახელმწიფოზე თუ არის საუბარი, აქ სხვა კატეგორიებზე შეიძლება, აქ საუბარი ამ სწორედ იმ სახელმწიფოზე, რომელიც ასრულებს ამ ფუნქციას ნორმალურად, ანუ ართმევს ერთს, ვისაც შნო აქვს და საშუალება აქვს იშოვოს და აძლევს მეორეს. და ერთ-ერთი ასეთი მაგალითი სხვადასხვა ჰოლანდიის მაგალითია ყველაზე კარგი. 80-იან წლების დასაწყისში მაგალითად ფილიპსიდან დათხოვნილ მუშას უფრო მეტი ჰქონდა სოციალური დახმარების საერთო ჯამით, გამოდიოდა უფრო მეტი ვიდრე მუშაობის დროს იღებდა. აი ეს ამ სისტემამდე მიდის, აქამდე მიდის ხოლმე, საქმე 102% იყო, რომ იცოდეთ, ეს სხვადასხვა ხელფასის უმუშევარი დახმარებებს ყველა ერთად რომ შეგეკრიბათ იღებდა. თქო, აი ეს აქამდე მიდის ეს სისტემა, როცა სხვადასხვა ერთმა ძალიან ჭკვიანმა კაცმა ამაზე იხუმრა, რომ გასაკვირია, რატომ 17% იყო ჰოლანდიაში მხოლოდ უმუშევრობა და მეტი არა. და აი აქამდე მიდის ეს სისტემა, მე საუბარი მქონდა არა კონკრეტულ ხელისუფლებაზე და ამგონი არც არავის არ ქონდა აქვს, არამედ ზოგადად ხელისუფლებაზე. მან უნდა აიღოს თუ არა არსენას ფუნქცია თავის თავზე, ანუ წაართვას იმას, ვისაც აქვს და მისცეს იმას, ვისაც არ აქვს. ამ დროს არსენა უნდა დაამთავრო ბატონო ამირანძე, რაც შეეხება 100%, არ მგონი ამ დარბაზში ბევრმა გააპროტოს ის, რომ სამსახური დაკარგვის შემდეგ ხელფასები გაეზარდოს. კი, მე მინდა დიდი მადლობა გითხრათ ყველას, ჩვენი დრო ამოიწურა, ვიცი რომ ძალიან ბევრი კითხვა დარჩა, ალბათ ახსოვს გაუწევნა ბევრი კითხვის დასმის საშუალებას არ მეეცა ბევრს, მაგრამ ჩვენ შეზღუდულები ვართ დროში. მე მინდა დიდი მადლობა გითხრათ ყველას აქ მოსვლისთვის და დროის დახარჯისთვის. კარგად ზანდებოდეთ, მომავალ შეხვედრაზე. კარგად ზანდებოდეთ. შემდეგი გადაცემის თემა ეროვნული უმცირესობები. მონაწილეობისათვის დაგვიკავშირდით.